ბათუმში ზალოსნობის ევროპის ჩემპიონატი მოლოდინის ამებრ ქართული ტრიუმფი დასრულდა. ლაშა ტალახაძემ სამი ოქროს მედალი მოიპოვა, ამასთან საკუთარი რეკორდებიც გააუმჯობესა. სოფლიოსა და ოლიმპიური თამაშების მოქმედმა ჩემპიონმა ატაცში 218 კილოგრამი დააფიქსირა, რაც რეკორდული მაჩვენებელია. ატაცში ტალახაძემ 260 კილოგრამი დაძლია და მორიგი რეკორდიც თავის თავზე მიიწერა. როგორც აკურაში, ასევე ორჭიდის ჯამშიც, რაც შეეხება ირაკლი თურმანიძეს, საქართველოს ნაკრების კაპიტანმა ორი ვერცხლი და ერთი ბრინჯაო მოიპოვა. შედეგად საქართველოს ევროპის ჩემპიონატზე 5 ოქროს, 1 ვერცხლის და 4 ბრინჯაოს მედალი, ასევე გუნდურ ჩათვლაში პირველი ადგილი დაუკავდა.